ბატონო სანდრო, რატომ გადაწყვიტეთ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის მაგვრად თქვენ გაკეცეთ პასუხი მასზე, ოქრუაშვილზე? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ სამწუხარო და ქართული პოლიტიკა იმდენად დაბინძურებული არის კაცუნებისგან, ადამიანებისგან, რომელსაც არანაირი აღზრდა არ აქვთ, მორალი არ აქვთ, ელემენტარულად მორალის წესები არ იციან, რომ ჩვენ ხვდებით, აი თუნდაც აი ბატონი ოქრუაშვილი და ესეთი ტიპის ლიდერებისგან ისეთი ტიპის გამონათქვამებს ეს შემთხვევაში და ისეთ შეურაცხყოფებს, რაზეც პასუხი ქართველ მამაკაც აქვს საკმაოდ მძაფრი. ამ ადამიანებმა ელემენტარულად არ იციან, რომ ქართველი მამაკაცისთვის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა არის, როდესაც მის მშობელს და მით უმეტეს დედას შეეხები. მათ ან არ იციან, იცით, ეტყობა მათ ოჯახებში, აი ოქრუაშვილის ოჯახში დარწმუნებული ვარ, რომ აი დედის გინება ალბათ მიღებული არის, ალბათ მამამისი მასაგინებს, ის ბიძამის. მე ძალიან შორს წავალ, სანდრო, შეფასება მიეც, იმიტომ რომ ბევრი დრო არ აქვს. და ეს არის შეფასება, რომ ჩვენ ტრაგედია არის ის, რომ აი ეს ოქრუაშვილის მსგავსი ნაზირები ყავდა ჩვენ თავდაცვის მინისტრებად და გენერალურ პროკურორებად და ახლა უკვე ოპოზიციის ლიდერებად. მე რატომ გავეცი პასუხი ახლა? დიდი სიამოვნებით დაულეწავდი თავყვა, სიმართლე რომ გითხრათ, აი ესეთი უძველობისთვის. და მეორეც ერთ ახლა მან ძალიან კარგად იცით, რომ პრემიერ-მინისტრი ახლა თავისი მდგომარეობიდან გამომდინარე, პოლიტიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, ახლა მას ქუჩაში ვერ შეხვდება და სილას ვერ გააცნობს სახეში და ამისგან გათამამებული ეს ადამიანი ყველანაირ სიბინძურეს კადრულობს. რაც მიწერია მე იქ და სხვათა შორის თქვენაც აღნიშნეთ, რომ ბატონი ოქრუაშვილი შვებულებიდან დაბრუნდაო, დიახ, აბსოლუტურად კარგი მიგნება არის და დიდი მადლობა ამ მიგნებისთვის. დიახ, ეს არის შვებულება. ჩვენ უნდა განსაზღვროთ, თუ ვინ არიან უკრაინაში. უკრაინაში არიან ხალხი, ჩვენი ჯარისკაცები, მებრძოლები, რომლებიც მართლაც იბრძვიან და რომლებიც არიან კეთილშობილური და იდეური მიზნებისთვის იქ წასული. ყოველ შემთხვევაში მათ ასე ჯერავთ და მათ ასე იციან. და რა თქმა უნდა, მებრძოლი ჯარისკაცი ყველა კონტექსში იმსახურებს ხოლმე გარკვეულწილად გარკვეულ სიმპათიას, მაგრამ არის მეორე კატეგორია, ეს არიან ეგრეთ წოდებული პოლიტიკოსები, რომლებმაც უკრაინის ომი აქციეს საკუთარი პიარის საფუძვლად და ეს ადამიანები მართლაც აი შვებულებით გასტროლებზე ორი კვირით მიბრძანდებიან უკრაინაში, აი ბატონი ელისაშვილი უკვე დაბრუნებულა საქართველოში, ბატონი ოქრუაშვილი, ნაციონალური მოძრაობის სხვა ლიდერები პრობლემს იქ ჩადიან. აი მაგალითად ოქრუაშვილზე მართლა ეს ინფორმაცია მაქვს, ნახევარი ტყვიავი, წარმოიდგინეთ, წაიყვანა ერთი 20 კაცი იქ თავის პირად დაცვათ. ეხლა 20 კაცი რომ გიცავს პირად დაცვათ ბრონი ჟილეტებით და ეგრეთ წოდებული ბრონირებული ფარებით, შენ არავის არ გაკარებინ იქ, რაკეტა თუ მოხვდება თავში, თორე ისე არაფერი არ მოგივა. და ეს ბრონირებული დადიოდა იქ და მთელი დღეების განმავლობაში TikTok-ებს იღებდა, TikTok, ეხა სად გაიგია ადამიანი რეალურად ომამდე და TikTok-ზე იჯდეს და საკუთარ კლიპებს აკეთებდეს. ასევე ბატონი ელისაშვილი ბარამიძე ეს რაგვარია ხაბაზი და ბარამიძეზე ჩვენმა მეგობარმა იხუნა, ესენი მე მგონია სვაძებნიში არიან იქ დასულები, იმიტომ რომ დადიან და აბსოლუტურად, ანუ მე არიან, მოდით ესე ავიღოთ, არიან უკრაინაში მებრძოლები, ქართველი მებრძოლები და არიან კოლექტიური დომენიკ მანგოები და ოქრუაშვილი არის დომენიკ მანგო. არანაირი განსხვავება ოქრუაშვილსა და დომენიკ მანგოს შორის არ არსებობს. უბრალოდ ერთი შედარებით ეპატაჟურია, მეორე ნაკლებად ეპატაჟურია, მაგრამ ამ ეპატაჟურობაში უკვე ოქრუაშვილმა გაუსწრო მას. აი ეს უპასუხისმგებლო პოლიტიკოსები, რომლებიც საკუთარი პიარის და საკუთარი რეკლამის გულისთვის მზად არიან ყველანაირი სისადაგლე ჩაიდინოს, რა თქმა უნდა ქართულ სახელმწიფოებას ძალიან უფუჭებენ საქმეს. თქვენ აი დედმამიშვილებო, თუ ომში საომრად მიდიხარ, ომში როდესაც მიდიხარ საომრად, ომიდან არ მოდიხარ სანამ ომი არ დამთავრდება. და უკრაინაში ომი ახლა იწყება. დღეს ჩამოვარდა პირველი ბომბები ლვოვში და პირველი ბომბები როგორც კი ჩამოვარდა ლვოვში იყვნენ, ესენიც უკვე არ გეგონოთ რომ რომელიმე ან მარიუპოლში იყო ან რომელიმე ან ბუჩაში ან რომელიმე ესეთ ცხელწერტილში, ლვოვში და კიევში ძირითადად აკარიან. როგორც კი პირველი რაკეტა ჩამოვარდა ლვოვში, ცალკე ოქრუაშვილი გაიქცა მარჯვნივ, მარცხნივ ელისაშვილი გაიქცა
და ეხა ბარამიძე და ხაბაძე რომელიც ძით მორბიან უკან არ ვიცი. აი ეს არის სამარცხვინო, ეს კაცუნები, რომლებიც არიან ვაშკაცებს ამოფარებულები, მოდით პირდაპირ ვთქვათ, ვაშკაცებს ამოფარებული კაცუნები, ცახესები, ნაციონალური მოძრაობის ეს ჩუჩხი და სიბუნძურე, რომელიც თავისი პიარით უზრუნოთ, მათ არ აინტერესებს არც უკრაინა, არც არაფერი. აი მე მაგალითად ღამეები ამძინავს იმის შემდგომ, რაც უკრაინაში ეს ამბები დაიწყო და იმის მე რასაც მე იქ ვხედავ, დანგრეული შენობების ბავშვებს, ქალებს, ამათ საერთოდ არ აინტერესებს ეს. აი სანდრო, ამათ ინტერესი არის შეზღუდული დრო გვაქვს და საქართველოში შემდგომ სიტუაციის არევა. ეხლა ამაზე მინდა შეგეთქვით, ნაპოლეონი საქართველოში და ჩხუას რო გვარიგებს, თვითონ ომი მოიგო. აი ეს არის სწორედ მათი მიზანი, რომ აი ამ სიმაღლიდან გველაპარაკო, მაგრამ მათ ეს არ გამოუვათ არავითარ შემთხვევაში. რა არეულობას გულისხმობ სანდრო? არეულობა მარტივი არის. ახლა რაღაცას ვიცი, ზეგ უკვე ესენიეს ნაციონალები აღრობით აპირებენ ოფიციალურად გამოაქვეყნონ თავიანთი რევოლუციური გეგმა. აი აქ ჩამოსული იყო გვარი, მაიწყდა თუ მე შეიძლება ნეკერმანს ვეძახია, ნეკერმანი ყოველთვის უბრალოდ ჩვენ ბავშვობაში იყო. აკერმანი. ხო, აკერმანი, აი როგორც ოქრუაშვილი არის, დომენიკ მანგო, აკერმანი და ნეკერმანი ერთი არის ჩვენთვის. აკერმანი კარგი. ეს იყო ჩამოსული ეს ადამიანი, რომელიც ატყორს თავის დროზე სერბული ორგანიზაცია, რომელმაც მოახდინა რევოლუცია სერბეთში და სხვა შორის, რომელიც აი შემდგომ კამარასთანაც თანამშრომლობდა იმ პერიოდში, როდესაც კმარ არსებობდა, შემდგომ თავის პოზიციონთან. ანუ ეს არის ხავერდოვანი რევოლუციების შეიძლება ითქვას მამად წოდებული ადამიანი, რომელიც საკმაოდ დიდ თანხას იღებს თავის კონსულტაციებში. ეს რამოდენიმე მილიონი არის, არ გეგონოთ თქვენ პატარა თანხა. ეს ადამიანი ჩამოსული იყო და რამოდენიმე დღის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის დროას და სხვა პარტიების ლიდერებს უტარებდა ტრეინინგს. და ტრეინინგის ერთადერთი მიზანი იყო ის, თუ როგორ უნდა მოხდეს საქართველოში რევოლუცია, თუ როგორ უნდა მოხდეს ხელისუფლების სრულება. მერე ამ პიროვნებას ესე ამდენს რო ალაპარაკებენ, უშიშროებას ძინავს ამ დროს? მე არ ვიცი, ახლა ალბათ ძინავს და უშიშროებას კი არა, მთელ ქართულ ოცნებას ძინავს. ახლა პრემიერ-მინისტრს, თავიანთ პარტიის ლიდერს უკიდეგანო შეურაცხყოფას აყენებს ვიღაც უგვანო ოქრუაშვილი. და მე და თქვენ კი არ უნდა ვცემდეთ იმას პასუხს, რომ ქართული ოცნების მთელი ეს დეპუტაცია უსაქმურები რომ არიან, 80 კაცი პარლამენტში უნდა იყვნენ და პასუხს უნდა ცემდეთ და პასუხი უნდა აგებინონ ოქრუაშვილს და ის პიარის სამსახურები და ასე შემდეგ. ესენი ვინ არიან ბატონო მალხაზ? ესენი არიან იგივე ნაციონალები. რა რომელიმე, აი თქვენ მაგალითად პოლიტპატიმარი იყავით ნაციონალების დროს, მეც პოლიტპატიმარი ვიყავი, აი ბატონი ლაშა ამირეჯიბი ჩვენი ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი იყო. ერთი შეეკითხეთ ამ ლაშას, ამ თქვენ გეკითხებთ ან ნებისმიერ ადამიანს, ეს ადამიანები იმ ბრძოლაში, რომელიც ჩვენ ხდა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ 9 წლის განმავლობაში, სადმე გინახავთ? მე მინახავს, ნაციონალების ხარეზე მინახავს ესენი. და ჩვენ ხარეზე. ამიტომ ამათ იმედი ჩვენ ნურაფერში ნუგვექნე სტრუქტურების და ნურცი პარტიული სტრუქტურის, რომელსაც ქართული ოცნება ქვია და რომელიც 2012 წლის შემდგომ მხოლოდ ღარიბაშვილი და კალაძე არიან ძველი შემადგენლობიდან დარჩენილები. თორა ამ უკან მდინარაძე მაშინაც ნაციონალი იყო, ეხლაც ნაციონალი იყო, არის და ხვალდილას პუტინი რომ მოვიდეს საქართველოს ხელისუფლების სათავეში, ედინაერსიას რეგიონალური ორგანიზაციის ხელმძღვანელი გახდება. მამუკა მდინარაძე არის აღმასრულებელი მდივანი ქართული ოცნების და ნაციონალი არ არის ნამდვილად, არის ნაციონალების წინააღმდეგ ერთ-ერთი ყველაზე ერთგული მებრძოლი. მაგაზე მერე ვილაპარაკოთ. ეხლა ჩვენ ვილაპარაკოთ ოქრუაშვილზე და არა მამუკა მდინარაძეზე და ქართულ ოცნებას. სანდრო, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა და უახლოეს ხანში სატელევიზიო სტუდიაში მოგიწევ და იქ უფრო ცლად ვილაპარაკოთ.